უკრაინაში რუსეთის წინააღმდეგ ბრძოლა არის თუ არა ქართველების ბრძოლა, არის თუ არა ქართული საქმე? თქვენ როგორ ფიქრობთ? ქართული საქმე არის ჩვენი საქმე, ქართული საქმე. უკრაინაში ქართველების ბრძოლა, მე ხა გითხრათ, მე გეტყვით, რომ ჩვენ ვართ აბსოლუტურად გამიჯნული. ჩვენ თავიდანვე ვთქვით, რომ ჩვენ უკრაინას მხოლოდ ჰუმანიტარულ დახმარებას აღმოუჩენდით და ეს ასეც გავაკეთეთ. იცით რომ გავაგზავნეთ მედიკამენტები, 1000 საშუალებები და ეს იყო ჰუმანიტარული დახმარება მხოლოდ. დანარჩენზე მე ვერ გიპასუხებთ, ჩვენ ვართ გამიჯნული აბსოლუტურად და მე გეტყვით, რომ ჩვენ ჩვენს უკრაინელ ხალხს, რა თქმა უნდა, ვუცხადებთ სოლიდარობას, ჩვენთვის ძალიან მძიმეა ის, რაც ხდება უკრაინაში. ჩვენ არაერთხელ განგვიცხადებია ეს, მაგრამ ჩვენი სოლიდარობა და დახმარება გამოიხატება მხოლოდ ჰუმანიტარული დახმარების სახით. მადლობთ.